ინგლისის თეატრალური ფესტივალი, რუსთავის თეატრის სცენა და თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრი. მაყურებელმა კომედიის თეატრალური ფესტივალის ფარგლებში ამ სცენიდან კუგელმასის ისტორია იხილა. ცნობილი ამერიკელი კინორეჟისორისა და სცენარისტის ვუდი ალენის მოთხრობა ფესტივალის ფარგლებში ახლა უკვე რუსთავის თეატრის სცენაზეც გაცოცხლდა. მოთხრობა არის რაღაცნაირად იმ ადამიანებზე, რომლებიც თვლიან, რომ არ დაიბადნენ იქ, სადაც თუ იმ დროში როცა უნდა დაბადებულიყვნენ და ისინი იმსახურებენ მეც, იმსახურებენ წარსულში დაბადებას. დაუშვათ უკვე ნაცნობ სიტუაციაში, რომელიც ერთხელ უკვე გავლილია, სხვას ნაცხოვრები აქვს ცხოვრება და იქ უნდათ მოხვედრა და ასეთი ადამიანი ჩვენს გარშემო ბევრია. ვუდი ალენი იმიტომ, რომ აქ არის რაღაცნაირად მისეული იუმორით, აი მხოლოდ მას რომ აქვს ისეთი იუმორით გადმოცემული ამბავი, ძალიან პრინციპში ტრაგიკული კაცის სონთ, ძალიან კარგი იუმორში. ცხოვრების რუტინისგან დეპრესიაში ჩავარდნილი პიროვნება, რომელმაც ჯადოქრობას მიმართა და ეს თავისუფლება ემა ბოვარისთან იპოვა. ეს კუგელმასის თავგადასავალია. რეალური სამყაროდან რომაში მოხვედრილი პიროვნება შეუყვარდა თავად ემა ბოვარისაც. ადამიანს ყოველთვის აქვს ამისკენ სწრაფვა, როდესაც მას სევდა ან დეპრესია შემოაწვება, ის ყოველთვის ეძებს წიგნებში, მუსიკაში, იმ პერიოდში, რომელიც ადრეა დაწერილი. სევდიანი პერსონაჟია, მიუხედავად იმისა, რომ მაყურებელი იცინის და სასაცილოც არის ალბათ, საკმარისი იუმორი აქვს ნაწარმოებსაც და სპექტაკლსაც და მაგრამ იმის უკან ძალიან დიდი სევდა დევს. ისტორია ვითარდება პირველი შეხვედრის შემდეგ. მალევე ემა ბოვარისაც უჩნდება კუგელმასის ეპოქაში მოგზაურობის სურვილი. დროის ერთად გატარების შემდეგ კი მთავარი პრობლემა ჩნდება. ჯადოსნური ყუთის გაფუჭების გამო ემა ბოვარი რომანში ვეღარ ბრუნდება. ემა ბოვარი, რომელიც არის რომანტიკოსი, რომელიც გაურბის ყოველდღიურ მონოტონურობას, პროვინციულ მონოტონურობას და მას შეხვდება სხვა საუკუნიდან, ასე ვთქვათ, ჩამოსული ან დაბრუნებული, უფრო სწორად რომ ვთქვათ, გმირი კუგელმასი, მთავარი გმირი, რომელსაც განასახიერებს გიარო ინიშვილი. და არის მსუბუქი კომედია, სასიამოვნო. სათქმელი ალბათ ის არის, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საუკუნეში და ნებისმიერ გარემოში შეიძლება იყოს ადამიანი ბედნიერი. მთავარია, რომ ამის ახმა შეძლოთ. აი ესე უცბად ექსპრომტად მოხდა ჩემი ამ როლზე შეყვანა. და ძალიან დიდი მადლობა კოკორო ინიშვილს ამ დობისთვის. თან ისეთი მსახეობები არიან ჩემს გვერდით, ჩემი პარტნიორები, ყველა სათითაოდ უხდი მადლობას, იმიტომ რომ აი საოცარი ერთგულებით, საოცარი სტიმულს მაძლევდნენ და ყველანი გვერდში დამიდგნენ, რომ დღეს ეს სპექტაკლი ჩვენ ქალაქ რუსთავში არაჩვეულებრივი მაყურებლისთვის ყველაფერი კარგად ჩაგვეტარებინა. უკვე 2 წელია, რაც ამ სპექტაკლს თამაშობთ თუმანიშვილის თეატრში თავისთავად. თბილი პერსონაჟია და ჯადოსნური პერსონაჟია, იმიტომ რომ ალბათ ყველას გვინდა, რომ ვიღაც არსებობდეს, ვინც გაგვაქრობს და სადღაც გამოგვაქრობს. და ალბათ ეს იწვევს მაყურებელში დადებით ემოციას, სითბო და რაღაცა ღიმილი მოდის და ძალიან სასიამოვნოა ეს 2 წელი, რაც ცხოვრობს სპექტაკლი. ოთხი პერსონაჟი და ოთხი ისტორია საერთო ცხოვრებაში. როგორც კოკორო ინიშვილმა გაგვიმხილა, ოთხივე მათგანში მაყურებელს საკუთარი თავის პოვნა შეეძლება. მისი როგორც რეჟისორის მთავარი მიზანიც სწორედ ესაა. მეზდომიჭერია ჩემი თავი, რომ აი დიდი სიამოვნებით ვიცხოვრებდი, მითქოს წარსულში რა. და რატო ვიცხოვრებდი? იმიტომ, ბევრი ფაქტორის გამო. რაშიც არ ვიცი ახლა ეს სპექტაკლის ცემს თუ არა პასუხს, მაგრამ ბევრმა სხვადასხვა მაყურებლისგან ხშირად გამიგია ამ სპექტაკლზე, რომ უი რაღაცა ჩვენ გზას გადის თითქოს ეს პერსონაჟი, თუ რაღაცა მაგ დაგვარი რა. ანუ მგონია, რომ მაყურებლის გულამდე ჩვენ ის ინფორმაცია, რასაც სცენიდან ვაგზავნით,
მაყურებლის გონებამდე და გულამდე მიდის აღწევს ყოველ შემთხვევაში ეს მესიჯი, რაც ამ სპექტაკლში დევს. კომედიის ფესტივალი წელს უკვე მეცხრედ ტარდება. რუსთავის თეატრის სცენა სხვადასხვა დასმას პინძლობს და სტუმრებს ყოველ წელს მრავალფეროვან რეპერტუარს პირდება. თუმანიშვილის კინო მსახიობთა თეატრის სპექტაკლს კუგელმას კომედიის თეატრალური ფესტივალის დიპლომი გადაეცა. მადლობა. ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ბევრი კომედიური სპექტაკლი იდგმება ახლა საქართველოში. თუ ასე გაგრძელდა თეატრების აქტიურობა, კომედიის ფესტივალი დიდხანს იარსებებს. ფესტივალში მონაწილეობას იღებენ დამწყები რეჟისორები, სტუდენტი რეჟისორები, რომლებიც წარმოადგენენ 15 წუთიან კომედიური ჟანრის სცენებს და გამარჯვებული რეჟისორი მომავალში დადგამ სპექტაკლს რუსთავის თეატრში. ეს მათთვის ძალიან კარგი შეთავაზება არის, ასე რომ პროფესიულ თეატრში გარკვეულ დაუსტატებას გაივლიან ისინი და მიღებული ჰონორარი დაფარავენ სწავლის ერთი წლის საფასურს. ვუდი ალენის მოთხრობა მაყურებელმა თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის შემდეგ ახლა უკვე რუსთავის თეატრის სცენაზე ციხილა. კომედიის თეატრალური ფესტივალი კი გრძელდება და ის 27 ნოემბერს დასრულდება.